ახალი სამზარეულო მაქვს და ნახეთ როგორ მიხდება. ეხლა კაცში უნდა შემოვიდეს სამზარეულოს პატრონი. ის საჭმელი აქეთ, კოფე აქეთ. დაბზრიალდი ნინ. ჩემი გოგო. Which one? Which one? თთა, რა კარგი უნდა იბადე ქალო. და რომ მოხვედი ჩემ. სო, კოფე დავიწყე. კიდე გაიზდი არ მქონდა. აბა. და რა ხო არ მოხვიდოდი? Which one? აბა. რა კუკუშკა, ეს არ არის ბევრ ხალხზე. посмотри. ბევრი ხალხი სად არის? არა, ანუ აქ არ უნდა შევუკვეთოთ ბევრ ხალხზე. აუ, აქ ლეგატო და ისა ერთი ნაჭრი დამცხარი 13 ლარი უღირთ. ლეგატო, ხო? ხო. ხო. ის ავიღე. თვალდახუჭულად რო იტყვიან. ნაუკატა. Ожидание реальность. არა, რატომ შენ რა არის გოგო, რო გავხსენი ფოტოზე ის იყო ძალიან ლამაზია, რა გინდა. ნახე? აქ კიდე დიდი. და დიდი ჩადა ვაფშე აღარ არის. ანუ ხალხს ზოგ იასე და ქორწილს შეუფუჭდებათ, უარდებათ. მე ვთქვი ეხლა ეგრე არ დამე. ხო ხვდები, ანუ რო ვარდება და რო ხო, ჩაშხამდება. კაი, რას დალევ? შენ მიმირჩიე ეხლა. მე ამსვავ კოფეს. არა, სიტყვა კოფეს. ხო. კოფე. კოფე. სვავ სიტყვა კოფეს. ხო. რომ მეუბნებიან რა დაგისვა? ხო. მეუბნები სიტყვა კოფე. სიტყვა კოფე. თორე კოფე. კოფე. ხო და ცხელი ნაპიტქებიდან გვაქვს ესპრესა, ესპრესო არა. კაპუჩინა, ლატე, შენ მირჩიე რომელია, შენ იცი. ანუ შენ რძით გინდა ეხლა? ნამცხვართან არა. მეც არა, ხო. ხო და აი ამას სვავ. კოფე. горячий, свежий, ცოტა გავს რას მარიმს? კოფე. ოღონდ გემო განსხვავებულია. ანუ ეგეთი კონსისტენცია. თუ შენ გინდა ესპრესო, ხო იცი რო არა, ეგ არა, ეგ ჩემთვის ძალიან ძლიერია. შემიძლია გამანიტრალო, მაგრამ აი ესეთი იქნება. არა, არა. ნამცხვარზე არ გეყოფა შეიძლება. ოკეი. ტაქს. აუ ეს როგორ მომწონს, აი ეს რო არის, არა ეს მეტალი, არამედ შუშა. ხო, ოღონდ აი ეხლა ამას მე გავუშვებდი თეთრს. ხო? კაი არ არის? არ ვიცი. ნახე მე. მაგრამ ისე ხო უფრო ყაზულად იწმინდება რა კარგად, ეს ვიდრე ისა. ვიდრე თქვენი? ხო. იმას ხო არ ჩვენი ხო ჩაუჯდება. ხო, მაგრამ ანუ იმას ვიძახი, რომ ეს ხო შუშა არა, შუშაში ხო ისე არ ჯდება ეს ცხიმი. ხო, ალბათ იმაში როგორ ჯდება კი, აი იმებში, ხო? ხო. ხო, это да, это есть. მიდი ეს წაიღე. ესე იცი რა ყველაფერი რა ლამაზია, იქ ნახეთ პროსტო აი კოფეს გავაკეთებ. მე რა საყვარლები არიან ესენი. ძლიერი არ გინდა, ხო? არა, არა. მაშინ არ მოვმადებ. ტორტიკიც წაიღე. არა, ის არ გაჩხუნა? არა. ნუ არ მინდა, კაი გოგო, პატარა ვარ. შუშხუნა. Happy birthday to you. Happy birthday to you. შენ დამოსაც არ შემოვარდეთ ყურები ქალო. Happy birthday to you. რო დავცინე. ხო, მომღერე და მონის მაგიტო აქ ყური რო არ ყველაზე. იმიტომ იქნებ, იმიტომ არ წევს თქო ყურს. ახალი სამი ყურით ახალი ვერსია ბონის ყურის არაუწეულობის. არაწეობის. აუ როგორ მაინტერესებს როგორია. და კიდე გვაქვს გასტრონომი. ჩანს? ჩანს. მინი კრუასანჩიკი. მე და ჩემი მოკვლა თუ გინდოდა პირდაპირ რატო არ თქვი? ა? ჩემი მოკვლა თუ გინდოდა პირდაპირ რატომ არ თქვი? გამოიღე ის. ეს გამოიღე. მე თო რა ლამაზია. იცი რა ხდება ოღონდ აქ? მე მაგალითად, ეხა შენ გამო აქ დავლე, მაგრამ მე იცი რაში ვსვაო, აი აი ამაში. ეს ჭიქებზე ვგიჟდები რა ლამაზია პროსტო ნახე. აბა ეს ჭიქა, ზომა ყველაფერი. შენ დიდში სვავ. მე ამაში ვსვავ რატო? თორე მოცულობა ერთია, იმიტომ რომ აქ ტემპერატურა ნარჩუნდება. ხო, ხო, შენ დიდხანს სვავ, ნელა. ხო. ხო. ხო და ეხა ჩქარ-ჩქარა უნდა ვქნათ. არა, მე ბოლოს ჩამოვისხამ. შენ როგორი გიყვარს? ცხელი თუ ნელთბილი? ცხელი. ფარა. ეტა გასტრონომის კრუასანები გიჭამია? ეტა სხვა არ აი, პროსტო, იცი? დამიმართეს. არა, უსუნე. ო. აი, გექცევიან ეს ჯობია და აი ეს ფრანგულ კაფეინებს. მეგონი ამაზე დამივარდება. Ладно уж, მიდი. იქ ყავდა კი შენ იქ. всё, შენ ყავაც და რძე ხო არ ჩაგიმატო? მე უნდა ჩავიმატო. ერთი წელი ჩამომიმარტა. გამოგიმარტა? შეიძლება არა უშავს. დაეტყო იქ. რა? აა, сейчас мы Дайсоном пройдёмся. როგორ მაწვავს, როგორ მაწვავს. ეხლა თან გულხარ სახლს ვერ აგებინებს ხო? ლამაზია სახლი. აუ, ძამი გაიქცა. არა მოჭრილი? აბა, ეს ტორტი უნდა იყოს ძალიან გემრიელი. არ ვიცი, ეხლა წარმოვიდგინე. ისეთი ფასი და ზომა ერთმანეთთან არ არის არანაირი კავშირი, ხო ეგრეა? ხო რაღაც ვცდები? ჰა? 78 ვთქვი, ხო? ხო. აი ჩეკზე ხო იწერა? და ერთი ციც ქნა, ეს რამდენად ჭრიანი ქვია ეხლა ამას? უმეტეს ვიშნე. არ გიყვარს? არა, იცი, ხო მიყვარს. აი დღეს პროსტო რო იყო ვიშნია. ხო. არ მინდა, მაგრამ ხო არის გემრიელი ვიშნია? არ მოგეწონა ზუსტად. ხო და ხო არის გემრიელი ვიშნია? ხო არა? ხო გიჭირა. შენ როგორ ახარ ვიშნიასთან? მე მიყვარს. ვიცი რომ შენთან არ უყვართ არავის, ხო? არა. თუ იკას გარდა. იკა და ანდრიაც არ ჭამს. შენთან? ვაფშე არავინ არ აფერს. აბა, ისე მიდი აქვს, აი როგორ გითხრა? კი, ძალიან ისეთი. ეგ მე მეთქვა ნახეთ ხო როგორია შიგ თავს. Может, кому-то интересно будет. აუ, ისე ხო на вид очень прекрасно. ეხლა პირველი ლუყმა და გასწრო ერთი გავიგო. მ? ვაიმე რა ტკბილია. მართლა? სერიოზულად? ზე ტკბილია. ნინი რა ვიცი. კაია. ცოტა ზედმეტად ტკბილი არის. ალბალი ცოტა ანუ იჭრავს, თორე? მაგრამ ძალიან გემრიელია. კრემი ორნაირი აქვს, ხო? აბა ეს ნაჭერი ჩამოჭერი. სადაც ალუბალი არ შემხვრა დაუდე და ალუბლის ისა. ნახე რა კაია. ჩამოჭერი და გასინჯე მითხარი? სულ სხვა არის. ძალიან კაია. ის არაა კაი. მე ალუბალიც მომწონს, მიყვარს. მთლიანობაში მოგეწონა? ო მართლა თქვი. მართლა, ძალიან კაია. სუპერ. მე ეს ფანტელები ხო это это для красоты ძალიან ტკბილია ფანტელებთან. მაგაც რა წონია მყავს. მეორე ტორტი უკვე და დავიწუნე. ხო, დღეს. აი მითხარი. ოღონდ აი სად შევუკვეთო გემრიელი ტორტი? შევუკვეთო არა, კაცო, შეკვეთით არა, შეკვეთით კაი მოდის. აი ისე რომ ვიყიდო უცებ. კაია. სად? აი ჩამოთვალე რამდენიმე კონდიტერული. არ ვიცი, მე არა, აი სიტყვაზე რა, რომელსაც აძლევ პირველ ადგილს. ეხლა მიტყვი მადარც. მადარს იცი რატო აძლევ? ეხლა ეს 10 000 ჯობია, მაგრამ ჩვენი ოჯახისთვის ეს ერთი კაი, ეგ რო არ ავიღოთ. ეკონომია, პროსტო მითხარი. ხო და მაგიტო ყიდულობ მაგას. თორე ისე, აი ეს ზანგი მრიელია, მე მომეწონა. ის პროსტა ჩვენთან ახლოს არის და ბევრად იაფი ღირს. კაი, ისე მითხარი რომელი? ეს მომეწონა მე ძალიან. ლეგატო. აი მაგალითად ისინი რაც დოლჩე ვიტა და ის დიდებული, რო რა ქვია. იმათ მე მაგამ ვირჩევ. მაგრამ მაგასთან ეს სხვა საფეხურია. და ის ლილისი მე არ მაგას ინჭული, შენ რა თქვი? ლიკა. ლიკა, ხო. ლილიც არის, ხო. და სახლური. მაგ ეს არ ეგენი არც ერთი არ რომელ აქებენ? იმ დღეს მქონდა შეკვეთილი არა. არც ერთი არ მაქვს ეგენი გასინჯული. არ ვიცი ტორტებში რა გითხრა, მაგრამ სახლური არ მომეწონა. ესენი არ უნდათ? ზუკას არ უნდა? არ ჯამი. აბა ჩემს რა ჭირთ? არიან ბავშვები ტიპიური და ესენი არიან მარილიანი ბავშვები. კაია. Где вишни нет, კაი. მე კიდე ვიშნია მომწონს. აი ეს შაპაჩკა გასინჯე? არც ჩემ გრემოში მჯდება. არა, არა, კაია ხალხო, წოდად ვიზუნიდი. ეს ეხლა უფრო რაც გვაყოვალა. რომელი? შაპაჩკა. მთლიანად, ანუ კრემები ძალიან კაი აქვს. არა, უდაოდ ეტყობა, რომ არ არის ტიპიური ქართული ან და მოხარშული და აი რაღაცებს კიდე როგორ შუებიან ქართველები როგორ ტიპიური საცხოვ ხო, ხო. რაღაც სხვა ფენაკრემს სინჯავ დონის. მე მაგალითად ძალიან მომეწონა ალუბლით, ალუბალი მიყვარს, აი სიმჟავეს რო აძლევს, ეგ მიყვარს და ძალიან მომეწონა. მაგრამ ძვირია. ეს რთულია ოჯახში რომ მიიტანო, სადაც 10 კაცია. არა, ვერ მიიტან. მადლობა. ძალიან სიყვარულია. წადი მოიტან, მოგიტანო? ეს რომელი მოჩი? მაინც მოჩი თუ არ ჯობია ხალხო. ეგ არის გასტრონომის მოჩი. ეხლა იქ გიხვეწები შემი ფასე. რომელი იცი რა მინდოდა კიდე დუბაიში ყოველთვის შენთვის შემეკვეთა მართლა? გასინჯული გაქვს, მაგრამ მერე ვეღარ მოახერხე. არა გოგო მოვკვდები. ხო, ამდენი, იმიტომ. რომელი რითია? ორივე უნდა დასინჯო. და პროსტა შენ მითხარი პროსტა რომელი გაქვს გასინჯული, ვერ გავიგე. მე რომელი მაქვს იცი? კარფურში რო იყიდება. ცალობი? ანუ შეკვრაც არის და ცალობითაც იყიდება. აი ეხლა ორ ნაბიჯშიც რო იყო და ყველა მაღაზიებში რო გაუშვა, ესე ეგა, აი ესეთი. ორ ნაბიჯში არ არის. სამი და რაღაცა რო ხდის, ხო? ხო, სამი და საშინელი, აი ეგ რო გავსინჯე, ვთქვი რომ მოჩის მე არ შევჭამ ხო? აი ეს არის ორიგინალი. აბა გასინჯე. და მითხარი მერე. ესე მგონი 5 წუთი უნდა დავაცადო. მაშინ მერე გავსინჯე, ხო, იმიტომ ცივია. კი. უი არა. 5 წუთი აცადე და მითხარი მერე. კაი, იქამდე ამას შევჭამ. ეგ არის ორიგინალი. ძალიან მაინტერესებს. და რითია? ჟოლო და მარაკუია, მარაკუია და რაღაცა. ტორტი არის ჰაეროვანი. ძალიან კაია. скажи? ძალიან გემრიელია. პროსტა ალუბალი არ მომეწონა. მე აქ ალუბალს არ ჩავადებ და ესეთი სამი კრემი იქნებოდა ჩემთვის და всё. ეს არის პიანა ვიშნია. თრვალი ალუბალია ეს, ხო? მაგრამ სახელწოდება სხვა აქვს. ის არის. რა ქვია, რისი ტყე. რაღაცის ტყე. და ბამეს მთავარი ფიშკა არის, რომ ალუბალი აქვს. შავი ტყე? მე თუ რა შავი ტყე? რაღაცა ტყე ქვია, რაღაც ნამცხვარს, ხო? ხო. არ ეწერა რომ ალუბალია თუ შავი ტყეა, იმიტომ რომ я не взяла, нет, არ ეწერა. ანუ ალუბალი ვაფშე არა, არა, იმაზე, აპლიკაციაზე, კი. ეწერა ვიშნია და მე მეგონა მარტო ამ ეებზე. იმედი მქონდა რომ შიგნით არ იქნებოდა. თან დღეს ტორტი დაიწუნა იმის გამო რომ იმას ვიშნია ქონდა დამატებული, ხო? მე ხილის ტორტი ძალიან მიყვარს, მაგრამ ხილის ტორტში წესით აი ესეთი ალუბალი არ უნდა იყოს. ხო. იქ უნდა იყოს ბანანი, მარწვი, ჟოლო, მაგრამ ალუბალი არა. არა, გემრიელია. ძალიან გემრიელია. Вот это ეს სამივე კრემი ნაყინს აგავ, ხო? პლომბირის ნაყინს. კრემი აქვს გემრიელესი. ბისკვიტიც ისეთი აქვს, რომ არ იგრძნობა. ჰაეროვანი. აი ნახე რა ხო. არა, მალაცი. მე ამათი ვიცი ნამუცხრები. არისო 13, 13.5 და ეგრე და მეთქი, იმიტომ ერთი ნაჭერი, ხო? ყველაზე ძვირიანი იყო მანდ 100 ლარიანი. ეხლა არ გეგონოთ რომ ისიც დიდია, 20 ლარია სხვაობა. ოღონდ რაღაცა საფირმო იყო მაგათი. კიდე აქვთ სამი შოკოლადი. ეგ მოგეწონება შენ. ალბათ ეს ამას რომ მოაკლის ის არის. ხო, მე ვფიქრობ ხო. რატო ჩვენ ჯერ ერთი ჩვენ ყავის აპარატს ის არა აქვს. დიდი წნევა იმის განაჩამოსხმის, არა წნევა არა. ეს ტემპერატურა. იმიტომ რომ ჩაინიკიდან უფრო მეტი ცხელი გამოდის. რაღაც მალია. точно. ხალია. ოღონდ როგორი ნოყიერია რა. ხო, ძალიან. რა ვიცი, აი მე მეორე არ მინდა. არა, ვერა, ვერ შეჭამ მეორეს. ნუ შეიძლება ოჯახში იმიტომ რომ ნაღებისაა და. შეტყვი ხა 1 2 3 4 5 6 7 8 ნაჭრიანი. ხო? არა, 1. რამდენი ის არის თავზე, ხო? 6 7 8, არა. რვა ნაჭერიანია. რვა, ხო. ეხლა მე და შენ ხო ორი შეძეგნებთ, ხო? კი, ანუ ერთი ეს რა. ერთი ეს ერთი ნაჭერი, ხო? ხო. ორი ჩვენ შევჭამეთ. რვა ნაჭრიანი ტორტი გამოდის. არა, მაინც შევიძლია. და ხო, იმიტომ რომ ნაჭერი არ იყო დიდი. ხო. ორი ტორტი რო შევკვეთო ოჯახში, 100 160 ლარს უტყავს. აა. და თან, ა შენთან არ უყვართ. და ჩემთან მაგალითად ესეთი ორი ერთ ჭამაზე არ იყო. რას ლაპარაკობ? არ არსებობს. ამას არა, ქალბატონო, ამას მე ვერ შევჭამ. ესე ნახე ეხლა უყურე, ვამხილო, რა ზაბლაჩენიე. და ჩვენ დაბასუკე. იქ დედამისს გაატანა ტორტი. თვითონ წარწყალა დადის ტორტი და არაფერი ტორტი ჭამე შენ. პიროჟნები რომ მქონდა სახურს, გიორგის ვუთხარი, ჩაუტანე დაცვათ, თქო. ანუ მეცადება გადაყრა, საჭმელის გადაყრა არ შეიძლება. არ არ მივიდა იქამდე. არ მინდა. მოგიტან, არ მივიდა იქამდე. ჩვენც გაგვიხად, მაგრამ ეს ჩაუტანდი? ყველა ჩააქვს სამეზობლოს რაღაცეები. ხო და ამას შენ გაგატან, კაცო. არ არსებობს. დამატების დღე გაგვიტან ახლა მე ტორტის წავალ აქედან. მე შეხიდი ტორტიკი. ტორტიკი. ტორტიკიც მოგიტანე, ცოტა ტორტიკი. დათვი, ბალუ. შენაც მოეწონება. რაღაცა ვერც ხო გასიჯონ ერთი ლეგატო. წყალი მოგიტანო, მოგიტან ჭიქით. ვიყავი გოგო ეგ აპარატი. ისე არ დამიტოვო მაყურებელი. ნახეთ როგორ ზრუნავს თქვენზე, ყველაზე. ო რა ლამაზი, აი ყველა დეტალი ისე ლამაზად აქ, რომ ეტყობა, რომ აქ სოფია ცხოვრობს. იცი რა არის? მე მაგალითად, აი ნახე, ხო ყველაფერი ისე ლამაზად გაქვს? აი მე ესე წარმომიდგენია, რომ ყველაფერი ესე ლამაზად მქონდეს მე, უნდა მყავდეს ვიღაცა, ვინც ამას ნავოდი, კრასატუ, ასე ვთქვათ. ასე მგონია, რომ მე ვერაფრის დიდებით ამას ვერ შევინარჩუნებ. არა, როგორ არა, არის რომ ვერ არ გესმის და ვერ გააკეთებ, ხო? არა, იცი რა არის? ნავოდის კრასატუ თუ დალაგებაზე იძახი? ხო, აი ნახე, ეხლა აქ არის დალაგებაზე იძახი თუ მოწყობაზე? აი გეტყვი, მოწყობაზეც და დალაგებაზეც ანუ აი ვთქვათ, ხო, მოხვედი შენ ჩემთან და ეს ყველაფერი დაალაგე, კოხტად მოაწყე, წახვედი. ერთი კვირის მერე ხო, აირევა, მერე ხო, და შენთან ეს არის სულ ასე. სულ არა, ვალაგებ. ხო, და მე მომკალი და არ შემიძლია. ვალაგებ, თორე ჩემთანაც ისეთი რომ მოვდივარ მაღაზიიდან, ან ხო, აი ვთქვათ პროდუქტები მოვიტანე, დავყრი, აირევა სახლი, გადააყარე ის გამოვასუფთავე, ხო იცი მაცივარი ის გადაყარე ძველი. შენ იმდენი ამრევი არ ყავს, შენები ყველანი ისეთები არიან. არა, რევენ, მაგრამ იცი, არა, როგორ არიან, იცი, მერე დღის ბოლოში უეჯველი მიალაგებენ. ხო და ჩემი როგორ არიან ესე, ესე ხო მიაგდებს. მთელი დღე შეუულია. ესე ხო მიაგდებს და დატოვებს. და ეგრე არის. ხო, არ ხო, არა, ესენი შეიძლება მთელი დღე იყვნენ, ესე წარამარა არ არიან, ხო იცი, ზოგი არის ისეთი ავადმყოფი სისუფთავის, რომ ნუ ახლა ბიჭები. ხო, არა ბიჭებიც. ქალები წარება ეს რაღაც ის არის. ავადმყოფობა არის. მაგრამ დღის განმავლობაში მიალაგებს. ან საღამოზე, ან აი დღე რო ჩავა ღამე და წოლის წინ, კაია და ვთქვათ, გამოყრიან. აი არაფერიზედ მეტი არა გაქვს. ხო, ეგ ერთ დღეში არ გაკეთდა. ხო. ეგ წლობის ის არის. ხო. მივედი იმამდე, რომ ზედმეტისგან განთავისუფლდი. ძალიან ადრე მქონდა მომენტი, რომ ვინახავდი, აი იყოს, აი რაიც მერე გამომადგება, გინდა პარკი, გინდა ყუთი რაღაცისგან, გინდა მე 105 ჭიქა სიტყვაზე. ვერ დალაგდები აი ეგ. ხო და მერე რო ბრუკას ვატარებდი, მაგებიც უნდა გამომეღო, მეწმინდა და შემელაგა. და მერე ისე. ისეთი, ანუ წამება იყო, შენ მგონია მე მიყვარს დალაგება, არ გიჯდები. უბრალოდ თუ მაშინვე არეული. ხო, თორე რო არ აირევა, არ ანუ მე არ მჭირს ის რაღაც დაავადება რო აქვს, რა ქვია მაგას, რო დასუფთავებულზე, რო გონიათ რომ კიდე რო ალაგია. ხო, არა, ეგ გონიათ რომ მტვერია. არა, თუ არ აირევა, მე არაფერსაც არ დავალაგებ, რას ველაპარაკები. ის კი არა, ბოლომდე არ ხო, მაგრამ აი მე არ მგონია რომ აი ამ ხელა სახლი, მაგრამ აი ესეთი აი ეს ყველაფერს ხო იტყვა როგორ სუფთად მიაგებ. კი, გუშინ გამოვწვიდე. დაჯდები და იქ შეჭამი ისეთ ხო, სუფთა, რო იტყვიან სუფრას გაშლიო. ხო და აი მე ვერ, ანუ აი თუ ჩვენთან ისეთი იყოს რომ აირეულდეს, ალბათ სულ გამოვწმიდავდი. ხვდები? და მე მთელი დღე მაგაზე უნდა იყო. არა, რატო? ხუთი წუთი უნდა იატაკის გამოწმიდას. ყველა ოთახში. არა. ერთში. ყველაში. როგორ ეხლა მე არ ვწმიდა, აი თუ გენერალური მაქვს კი არა, აი გენერალური ჩემთან არ არსებობს იმ სულ გენერალურია. არა, არ მინდა ჩემსას გენერალური. ეგ სიტყვა უკვე დავირიცხე. იმიტომ რომ სულ ალაგებ. აი დედაჩემმა იცის გენერალური მაქვს. გენერალური არ უნდა მიშვებული რო არის, მაშინ ხო, ჩემთან ანუ გენერალურს ვეღარ დავუძახებ, იმიტომ რომ მე დილა საღამომდე კი შეიძლება რაღაცები დავალაგო, ოღონდ რასაც გენერალურზე ბავშვობაში ვალაგებდით, მაგებს მე არ ვაკეთებ, იმიტომ რომ იგივე ფარდა, ხო? მე შემილია ყოველ სამ თვეში ერთხელ დავრეცხო ჩემი ნებით, არა დღესასწაულის წინ. აუ ეგ რა არა ხო, არა. ჩემთან შეიძლება ორი თვის უკან მე უკვე გავრეცხე, იმიტომ რომ მე მომეჩვენა ჭუჭყიანი, ხვდები? ანუ მე წინა პრაზნიკების წინ უბორკები არ კეთდება ჩემთან. იმიტომ რომ აი რა არა, ეგ გასაკეთებელია. ხო და პამერე ჭუჭყების როგორ არის? პამერე ევაზმოჟნოსტი და როგორც როგორ არის ეგ, ანუ დაისვრება, წმიდავ, ხო. თუ სუფთაა, შემილია ვთქვათ, 10 დღეც არ გავწმიდო. ეხლა მე მოვიტყუებ, რომ კვირაში ერთხელ სველი უბორკას ვაკეთებ. აი არ გუგვები ვაკეთებ, მე არა. თუ არა ჭუჭყება არ ვაკეთებ. დაჟე აი ძაღლებიც რომ მყავ. აი ნახე როგორია. აი ძაღლებთანაც ერთად. ჩვენთან მაგალითად ეხლა აქ ხო ისინია. თქვენ აი ეხლა უყურე რა ხდება, თქვენ ბევრი ხართ. წარმოგიდგენთ ხო ფანჯარა. იცი რო ხალხს მნიშვნელობა, აი ჩემთან თუ სტუმრებია, მეტი მტვერიც არის. განა იმიტომ რომ სტუმრები იყვნენ, იმიტომ რომ შეიძლება მეტი ფეხია. მეტი ფეხია, იმის ტანსაცმელს შეიძლება რაღაც ნაჭერი გასცვი და იმას თოკი გასდვრა, იქ რაღაცა თმები დაიყარა ვიღაცის, იქ გადის გოგო, ჩამოვარდა. ეს კიდე გაქვთ რუფლიჟით. უი ეს აქ იწვა, ეს ვაფშე ვერ წავიდა. კაი, აგიყვანებ და იცი ავიყვანე მოდი. ამაზე აქ და ჭორაობა უყვართ. მოდი. ვაიმე. ხო და რას ვამბობ? აი ეს ყოლები არიან. ანუ აი ბევრი რომ მოვაო ჩემთანაც. ხო, მაგას მნიშვნელობა აქვს, როგორ არა აქვს. ხალხს რამდენი სული ცხოვრობს. ხო. რისთვის ჩავსვი ეს ოხრები? ავსვი უფრო სწორედ. ხო და როგორც გაიჭუჭყება, მაშინ წმიდავ. არ ვიცი, იცი, შეიძლება ეს აღზრდა. გაზიც ყველა საჭმლის გაკეთებაზე არ ვწმიდავ. ხო. არ გეგონოს. არა და როგორც წკრიალა. არა, ეხლა თუ ვიცი რომ სტუმარი მოვა, გავწმიდავ. მე არა. თუ შეიძლება ყოველ დღე მოდის სტუმარი. ხო. ნუ უკვე ისეთი სტუმარი არ არის და ყოველ დღე რაღაცაზე მოდის. მაგრამ ოჯახის წევრი არ არის, შეიძლება აღარ გავწმიდო უკვე, ხო იცი ისე. ანუ თუ ძალიან ეხლა ჩამძღნერებულია ბოდიში, კი. აუ ეგ არ მჯერა რომ შენთან არის. რო გადმოგივა რაღაცა ქაფი, კარტოშკა და აუ ეხლა ის ეგ არ არის ჩამძღნერებული, ეგ არის ჩამძღნერებული, რომ მაგას რო ერთი კვირა დატოვე. კი, და ამიტომია ვთქვათ, რომ ვიცი მეორე დღეს უნდა შევწვო რაღაცა ქათამი და შხეფები მაინც იქნება, იმიტომ რომ ამ გაცმენდა ადვილი არ არის. ხო, თან ემჩნევა ხო ყველაფერი. რა მხრივ, იცი, ეს ხო არის აი ჩაღრმავებული, ეს ხო უნდა დავქაფო. ხო. მერე რამდენი ხანი უსვამ, რომ ქაფი მოვაჭრო და მერე სალფეტკებით რო რულონი მაქვს, იმით გავაპრიალო ის ზედაპირი, всё. და ეგ ცოტა აი იმიტომ მომწონს დენის, მაგრამ აი ესე რო გადაუსმევ და ასხამს რეწვას, გადაუსმევ და всё, მაგრამ მაგი რუსეთში გვაქვს ერთი ნაკლია ეს კამფორკები. ხო. ნადებს იკეთებს. აი რო ცხელდება და გადმოვა საჭმელი ან პრიგარა აედვა და რაღაცა, აი ეს ნადებებია, ხო? მე ახლა ლაქები ვით, არა, სულ ბოლომდე არ გადის მაინც. გავა და იმდენჯერ ხო საჭმელს აკეთებ, იმდენჯერ იტყობს. ხვდები? აი აქ ხო, მოწვა. ხო. პრიგარ. ხო. როგორ აგიხსნა? ხვდები ხო? არა, ვიცი, გაზიც იკეთებს მაგას. არა, გაზი იმას ჭამს არ ნახე? იყოს მაგისია. გაზი კი არა, გოგო, აი დენზე ხო ვიცი, ვიცი რას იძახი. ბაბის ძირი რო არის მიმწვარი, ისე აკეთებს ის ზედაპირი. კი, ვიცი, მივხვდი. აი ეგ არის მაგის ნაკლი. ეგ არ ვიცოდი რა. კი, ერთ წამში წმინდავ. სამაგიეროდ იმას უნდა ხეხვა. რაღაც უნდა დაასხა, გააჩერო. აი ეგ ცუდია, ჩვენ გაზი გვაქვს. ეს გაზი ბუნებრივი, იქ დენი. აი შენ ესე მგონია რომ როგორ ადრე უფრო ვიყავი. წლობით იმით უფრო ნაკლებად აი იცი რა მგონია რომ აი ხო თითქოს არაფერზე არ არის ეგ დამოკიდებული ტიპი ეგეთი ან ხარ ან არ ხარ ესე მგონია. იმიტომ რომ ჩემთან ოჯახში არც ერთი არ არის ჩემნაირი, არც არავინ. სულ სხვა სტილის ხალხი. აქ ჟალიმია. ვაფშე სულ სხვა. და აი შენ აი ბევრჯერ მიფიქრია რომ შენ რომ მაგალითად ზუსტად ისეთივე მაგალითად ფინანსები გქონდეს როგორც მე. ბევრად უფრო ჩემზე ლამაზად გიქნებოდა მაგის, იმიტომ რომ მოძებნიდი, იპოვიდი, ისეთ, ანუ სულ ესე კი არ ვიყავი. სადაც ვიყავი, იქაც მქონდა ესე. ხო და მაგას არ აქვს მნიშვნელობა რა ფასიანი ავეჯი მედგა. ხო. აი არა მაქვს ძველი. იმიტომ რომ შენ ეგეთი ტიპი ხარ. ხო. მე ვიცი მე მაგას რაც მქონდა იმას იმითი ვაკეთებდი უილს და რაც ვთქვა დეკორი მქონდა იქ სულ ვცვლიდი ბავშვობაში მახსოვს სტენკა მქონდა ესეთი, ნუ ადრე სტენკები რო იყო, შენც გექნებოდა რუსეთში და ისა რაღაც ესეთი ღია შუშებიანი იყო და იქ დეკორს ვცვლიდი ხოლმე 1000 ნაირად. შენ არ მისულხარ სტენკასთან. აი არასოდეს. ჭურჭელი ხო ილახა. ჭარა. ეხა ჭიქები ესე არა? ეხა ჭიქები ესე. არასო, აი ცხოვრებაში არა, თუ მისვლა, მაგრამ გადმომეღო. შეიძლება მე რომ მე ბინაში შევა. თუ გინდა იქ ორი მაგი, ერთი მაგიდა და ორი სკამი იყოს. ცოტა ხანში აი დაქცეულში შეგიშვარ, მოგცენ აი საარსებო მოგცენ, აი შენ მაგალითად იმ საჭმელში და იმაში იმას და იმას გაიკეთებ და მე იმას არასოდეს არ გავიკეთებ. აი რო არის ესე ხო, ვიღლები. ეტენ ისე აზრენ ის ჩემ. შენ იმიტომ შენ ხარ ეგეთი ვერ ფუნქციონირებ. მე ყველაფერი უნდა გავასწო თავო და მერე უკვე ვაზროვნებ და ვხედავ რომ ის თეთრია, ან ის წითელი წითელია. მანამდე აი მგონია რომ აი აქ ამაქვს ყველაფერი. აი რა ყველაფერი ნახე. ის ბუშტიც რა ლამაზად გაქვს იმი ნაძვის ხრე. ხო ყველა ანუ მე როგორ შენ ეხლა სად მოაბავდი ბუშტს? 100 წელი მაღაზია არ მოაბავდი. არა. აბა რა სადაც არ მოაბავდი. სად დაძრა და რომ ჭერს გავშვები რა. არა, ლამაზია რა ვიფიქრე სათვალობა რომ ჩანდეს ხო და ნახე რა ლამაზი გამოვიდა. თან აი ყველაზე ლამაზი აი აქ რაზეც შეიძლება და რა იყოს მაგაზეა. კი. და აი გააქ და მე ნახე რომ ვხედავ ეგეთ რაღაცეებს, ანუ ვამჩნევ. არა, კაია რომ შეგიძლია. ვფრთოვანდები, მაგრამ მე თვითონ არასდროს. მე ეგ ძალიან კაია, ვხედავ მაინც. ხო, აი ძალიან ზოგი ვთქვათ ამას ხედავს და თვითონ რო არ უნდა არც შეუძლია და არც უნდა მისი არ არის და პლუს ღიზიანდება. აი მე პირიქით, აი ღიზიანდება არ ბოღმის გარდა არ ვიცი თუ ეხა ადამიანს არ ედევს რატო უნდა იბოღმოს. ბევრია ეგრე რომ მაგრამ ბოღმდება პროსტა რომ ბოღმდება რომ აი ვთქვათ იმას რომ გამოსდის. ხო, აი ნახე ან ონდომება რო აქვს, რაღაცა რო არის, აი თუნდაც მაგალითად ხო, აი რო იყო კი, იქ სახეში სრაზუ იმჩნევა ბოღმა. აი ადამიანი რო იყო მაგალითად, ვინც წონაში დაიწყო, ხო, წონაში დაკრევა ხო ყველას შეუძლია. ხო, მაგრამ ადვილი არ არის. ადვილი არ არის და ვიღაცამ დაიკლო, ნახე და ვინც ვერ იკლებს, ის მოდის და ვინც დაიკლო იმას ცუდ რაღაცებს ეუბნება, ხვდები, რომ ანუ იმას კი არ აქებს და იმას კი არ ვაუ რა მაგარია შენ აი მე მაგალითად მივიდოდი და ვეტყოდი, აი მე ვერ ვაკეთებ და რა მაგარია, ანუ მე ეგ რა გააკეთე, როგორ მასწავლე. ხო, აი ესე და ანუ ის კიდე იბოღმება, ხვდები? არც კომპლიმენტს. გეტყვის. ყველაზე ცუდი რა იცი? ხო. არც კომპლიმენტს გეტყვის. ნებისმიერ ადამიანს გვაქვს ეგეთი, რომ აი ჩვენ რაღაც არ შევიძლია, იმას შეუძლია. შენ თუ მაგაზე იბოღმე, ხო, სულ ის არ ხომ ყველაზე უბედური ეგეთი ხალხია. ბედნიერი ვერასდროს ვერ არის, იმიტომ რომ შენ რაღაცა გაქვს, იმას რაღაცა აქვს, იმას ყველაფერზე გიждება. მერე თავისი სიხარული აღარ უხარია, იმიტომ რომ სხვებს რო რაღაცა კარგი აქვთ, იმაზე ხდება ცუდად. კი. წმინდი ასე შენ წყევლასავით არის. ეგ ძალიან ცუდი გრძნობაა. ეგ ჯერ ეგ ერთი შენ ამას ვერც დამალავ. ხო. და ეგ არა, ეგ ისას რომ ვიღაცა ანუ შენი მეგობარია თუ სადაც მიდიხარ და შეგამჩნევს, ანუ ძალიან სირცხვილია, ვფიქრობ, მე ძალიან ტეხავს, იმიტომ რომ რა ვიცი, მე მგონი მაგის მერე მეგობრობაც არ გამოდის. არა, დაჟე რო არ მეგობრობენ და ნაცნობები არიან, ანუ ძალიან ტეხავს ეს სახელზე რო აწერია. აი ძალიან. იმიტომ რომ სახე თუ ეცვლება, რა ვიცი, მე შემცხვებოდა. აი რამდენი ეგეთი სიტუაცია მომხვდა, რომ სახეების შეცვლა სხვის მიმართ სხვის და მე ვიწვები სირცხვილისგან. შენ არ ყოფილხარ ეგეთ სიტუაციაში? მე პირადად არ აი გაძაბული სიტუაციები რო არის და რაღაცა რომ სახე შეეცვალა. მე აი ამბავი ვიცი ეგეთი, რომ აი და ქალები რო იყვნენ. კაი, ვიკი, წადი რა, იქ იმ იყურის ძირში მიხრინავს. და ქალები რო იყვნენ და ანუ ერთს აი ორივე ტიპას ედნენ კაი ნაშნასი რა და ერთს გამოუშვა ძალიან კაი საქმრო. აუ, აი რეალურ უსყვები ხო თუ ინტერნეტიდან? რეალურ უსყვები, ანუ ჩემი მშობლების და ჩემის თაობაში და აი გაგიჟდა ის მეორე შურისგან და არა მარტო ის მეორე, იმის დედაც და აი ჩაევლინე და ყველაფერი გააკეთეს, რომ ამ გოგოს შეაძულეს ის კარგი ბიჭი. ანუ რომელი გოგოც მოწონდა, რომ აი ესეთია, ისეთია რაღაცა, ანუ წარმოიდგინე, რომ შეშურდა, რომ აი ამას ეგეთი როგორ. აი მე ეგ ამბავი გამიგე. ბიჭი კი არ მოეწოდა სათავისოდ, პროსტა იმას რატო იმას რატო კარგი? თორე თავისთვის კი არ უნდოდა. არა, თავისთვის არ უნდოდა, მაგრამ ნახე, მაგალითად ის ქონდა, რომ აი მე ეგეთს არასოდეს მოვეწონები. და ის რო გაყვას მაგალითად და იმის ცოლი იყოს, მე გავგიჟდები. და წარმოიდგინე ეგეთი მეგობარი რო ყავს, ეგ მაგას ჯობია, ანუ როგორც მტერია, იმ მტერზე უარესია, იმიტომ რომ ის მტერი იცი რომ მტერია და რას გაგაკლებს და მეგობარი რო ყავს ეგეთი. არა, ეხლა რო იძახიან, ეგ არის red flag. წითელი პირველი. წითელი დროშა. ხო. აბა მიდი გასინჯე. დადი აბა თითი გავღვა? კი. მიდი. აბა. აი ეხლა სინჯავ, ეხლა თავს კი არ ვიქებ. ხო. გეტყვი მერე მე რა დღეშია? ის ჭკვაზი არა. ის არის? რაც შენ გასინჯე ექნება მუკბანგზე. გოგო. არა გოგო. ახლოს ვერ დაუდგება. ვიცი შენ რა ბრენდზე იძახი? ჯერ მარტო ეს გარეთა გავსინჯო, ზღაპარი. იცი როგორი იყო ეს გარეთა? რაღაც პლასტელინივით. უგემური თან. ნაღდი მოჩი ხო? აუ ეს რა კარგია. შენ მარაკუია გასინჯე, ამათ აქვთ თუ არ ვცდები 6-7 გემო. ჟოლო, მარაკუია, ქოქოსი, შოკოლადი, ვანილი და მგონი მარწყვი. ეს სხვა რამეა? სულ. მე რო ვჭამე ის სხვა რამე იყო. ის მეც გავსინჯე, TikTok-ზე იყო. ხო. და ერთი მე წავი მეც რას ჭამს ეს ხალხი თქო. საშინელება იყო. არა, ეგ იყო უჟას, მე ვერ შევჭამე. მე მივხვდი რომ არ ვარგო თორე ხო გიждდებიან და მე რანაირად შეიძლება ამაზე გაგიჟდე. აი, ალბათ ეგ არ ვარ ხო? ჩვენ ამდენი გვაქვს გასინჯული, მაგრამ ეს რო ვიპოვეთ, იმის მერე ამას ვერაფერი ვერ დაუდგება წინ. უბრალოდ ძვირია. მაგრამ ხანდახან შეიძლება. ცალობაშია თუ შეფუხა? ცალობაშია სიტი მოლში გასტრონომის და ის პაჩკა ღირს 24 და 6 вот такая კურკლიშკა. ძვირია, ძვირი. ხო, მაგრამ ძალიან გემრიელია. არა, 24 ხო, თორე არის 29 ღირს და ცოტა დაიკლო. ძალიან გემრიელია. არ მოველოდი. ამას აქვს გულში? მე ამას შევჭამ. გულში აქვს ამას? მარაკუია. ნახე აბა, სად არის შენი ჩუსტი? იცი რას აპირებ და აი იქით გატანას. წუნკალი. შენ მან არის ჩუსტი? აბა აქაც დადგებს გონის ასული. სუფერია გოგო. ძალიან კარგია. ეს უფრო მომეწონა. მართლა? ხო აი ვერ დაიგებ. გემოვნებას. მე გოგიცი მიყვარს. ესე ძალიან გემივია, მაგრამ ეს უფრო მომჟავაა გულში და ეს მეტად ტკბილია. ხო და ჭამო ყველა. მიდი. ქალა. გინდა 500 კილო გახვდე? ამათ რომელი საათია? ამათ 10. წამოდით. აი მე როგორ გაყვა? ჭამაი. როგორ გიყურებდა? ხო, ანუ უკვე შიათ რა, იქ აღარ იციან უკვე როგორ გამაგებინო, თორე ისინი სტუმრები რო იყვნენ, იქ წვებიან, რაცნაირად არიან და აქ აღარ მოგვციოდნენ, ანუ გატყობინეთ. ჩვენ რო ვლაპარაკობთ, შია. ხო. თან ჩვენთან რო ვლაპარაკობთ, აინტერესებთ რაღაცა. არა, იქიდან გვიყურებდნენ, რა მოხდა? რევინაია ჩუტი პადავილას. აი აქ გადამხდა იმაში. სასულეში? მაგრამ ანუ სწორედ ჩავყლაპენ ერთ წყვიდა იმას ქნა, თორე მე ვთქვი პიპეც. ეხლა იღარ მეკლა და სასწრაფო გამომიძახა. თავის დაბადების დღეზე. და გარწყავდი. ბონი იცი რა ჩაყლაპა დარტყმაზე გამახსენდა. ბატიბუტი გავაკეთე. და ერთი სალი არ გაიხსნა. ერთ სალი კი არა ხო არის რომ არ გაიხსნა და ერთი სალი დავარდა ეგეთი. გაიჯერა? სანამ ავიყვანე იქამდე ვაიმე მეთქი ხარ რომ დაიხსო და ესეთ გავაყირავე და ესე ვუწყავდი. რა ვიცი რა მოვიდა გადაყლაპა თუ რა, მერე ნუ მთავარია ჩავიდა რა უშო გამოვა. ხო, მთავარია მეთქი ანუ სასულეში არ ქონდეს ხო. კოფე მოგეწონა? კი, ძალიან. მაგრამ გაცივდა უკვე და მე ცოტა იმას ვაკეთებ, ცოტა მწარეს. ეხლა ზუსტი გაგიკეთე. ხო, მე ამაზე მწარეს ვერ გავლე. მიდი, ჭამე ერთი შოლოც, მიდი რა. არა, ეგ მინდა გავსინჯო. ვეღარ გავქაჩო უკვე. მაგრამ ის მაინტერესებს რო თქვი ძალიან გემრიელიაო. ეს ეხლა იმდენი რამე გასინჯო, ისეთი გემრიელი აი, აღარ აღარ გეუბნები. მაგით უნდა დამეწყო, ხო? ხო. გოგო, ტორტი მართლა მოვიტან, აი სად არის ზუსტი. ტორტი მართლა აი ხო პატარა ნაჭერი, მაგრამ აი ძალიან ყირია. ისიც უგემურად ვჭამ ეხლა აი იმას. თორე ის ძალიან გვიყვარს. არა, სული საოცარია. აი ეს ცხელ-ცხელი მოაქვს გასტრანოვს. ხო იცი, გასტრანოვს ფილიალები ყველგან არის. რატო ჩვენც არის იქ? არ ვიცი, თბილისში ბევრია, მაგრამ Мне уже ничего не вкусно. ხო? Да, სიმართლე რო გითხრა. ეს მაინტერესებს ძალიან. არა, იცი რატომ მომწონს ეხლა შენ რო იცი, მე რო ტკბილი არ მიყვარს. პატარა კოხდაა და ხრაშუნაა, ცხელი რომ მოდის ჩვენთან აქ ახლოა. სამ წუთში იცი რა გემრიელია, აი ცივი აღარ არის კაი, ცხელი მოიტანა ბიჭმა კურიერმა. ცომს ეტყობა რა კარგია. ხო. ეს გოგოს უყვარს პლი, მე არ მიყვარს. მე თუ შეუკვეთე იქნებ შენ მოგინდეს. მე რამდენი ჟამია? ძალიან გემრიელია. ეს კუჩნად ვზივართ. მუსიკა არ შეიძლება. ეს გამოვცეთ და ჩავთვლით მუსიკა. გინდა და ესონი გამოვცადოთ შენზე. როცა ერთ რამეს თუ დაგიხვევს, როდის დაიბანე თავი? გუშინ? დღეს. დღეს? ო, как раз. ოღონდ დახვეული არ მიხდება. კი, უნდა დაგიხვიო. კაი, რა მნიშვნელობა აი, აქვს? მიდი ხო. მაინც უნდა დაიბან მერე. Это же не это же не არ გაგვჩერდება. ვიცი, არ მე არ მიჩერდება. ნუ იცი რა არის? აი თმას არ აფუჭებს. მე კაია. ხო, აი ერთ პლუსი მაინც ეგ აქვს. მაგრამ ის მაინტერესებს ის. ხო, აი დატესტე. როგორ ასწორებს. აი ესეთი მიდი, არაფერი არ დავარცხნილი და აი თუ ჩამოგისწორებს, ოღონდ ერთ ჯერზე იცი ხო არ ჩამოგისწორდება, აი რამდენიმე. თუ შენ დაინახე რომ აი მოგეწონა ტექსტურა, სწორია, ანუ მუშაობს. ხო. ოღონდ ჯერ მე არ დამცინო, ვერ მივეკუებ, მივეჩვიე და ესოს. რატო? ვერ ხვდები როგორ ვატრიალო, არ არის იოლი. ეხლა გეტყვი რატო. ჰაერით ხო მოძრაობს. და ეს უნდა იქით გადაატრიალო და მე რომ მინდა პრიაც აქეთ უკან რომ წავიდეს ესე უნდა და მე კი არ უნდა დავატრიალოთ, მაგრამ ჰაერით უნდა აიღოს. და იცი რა ძნელია? ანუ ნერვებს მიშლის და ფენი რო არ ტუტორიალები არ ნახე? კი. მერე? არ გამომდის მაინც, მაგრამ ანუ ხელს ვაჩვენ რა, ხო. ადვილი არ ყოფილა. იმას რო აკეთებენ, რო უყურებ თვითონ რა ადვილია. იმას რო დაიხვევ იმას თვალს ახვევ შენ, ის სხვა არის, აქ თვითონ უნდა აიხოს ამან. ისე რო უყურებ, ისეც სასიამოვნო სასაყურებელია და თითქოს ისეთი მარტივია. არ არის მარტივი. თითქოს თვითონ აკეთებს ყველაფერს. ვაფშე არა მარტივი. სოფიამ ეხლა იყიდა და ისვანი იმაზე, შავ პარასკევზე. რო ახვევს. არ გაამართლა დიდად. რა, ლამაზად გაქვს საყვარელად. იმას მაინც ვხმარობ. მართლა? ხო? მე და შენი თმისთვის და ისვანი არაა საკმარი. მანახე მერე ერთი რითი ადრე რითი აკეთებდი. ჩვეულებრივი ფენით. ფენი განახო ჩვეულებრივი? ჩვეულებრივი გოგო ფენი რაც შენა გაქვს. ის შავი მე რომ მაქვს ჩვეულებრივი. ხო. ძლიერი. ხო, ხო მალე რა მაქვს. შენ შეიძლება სხვა ბრენდი გაქვს. არც ვიცი რა ქო. ხო, ჩვეულებრივი ფენი, არაფერს არ აკეთებს სხვას. და წყალი როგორ უყვარს. და მაგითი უფრო გეადვილება. ჯერ ეგეთი მაგით სწრაფად ვაკეთებ, რომ მეჩქარება. პლუს მე კიდე მაგიტომ კიდე იმითი უფრო სწრაფად ვიცი რომ სწორედ მექნება ნაღდათ და 10 წუთში თმა არ ამიბურდება. არა, ცოტა ამიბურდება, ისიც თუ ნესტია ამიბურდება, ხო? გახსოვს ჩემთან რომ მოვედი როგორ ამიბურდა. ეგრე მემართება კი, მაგრამ ახლა ნესტზე ყველას აი ხა აი ორივე რომ ვიხმარო, ვაფშე კაი შედეგია. მაგრამ ცოტა ბევრი არ არის დრო? კი. ნამიდანია. ესაო, ისაო, მერე ეს ნასადგაო, ის ნასადგაო, ეს ნასადგაო და უკვე ოფლი მაქვს. ხო. მე იმიტომ მინდოდა დაისვენი, რომ მეგონა რომ უცებ ძალიან სწრაფად აკეთებ. მე რას უკაცრავად? აი აბა ისინჯე. ის იმას ხო იცი? სიმძლავრეა. ბევრად მეტი ხო არა, იმას ხო 1500 თქვი, ამას 1300 და რაღა განსხვავებაა? ფასი? არა, სიმძლავრე, 1500 თუ 1600. მეტი ფენს რამდენი აქვს? თუ ფენს 2000 რაღაცა აქვს, ვაფშე გვერდზე არ დაუდგება მაშინ. აი ეგ არის საინტერესო ფენის ხო, მაშინ აზრი არ აქვს არც იმას. ხო. აი ამ ჩამოსწორებას თუ 20 წუთში აკეთებ, ნუ სიტყვაზე, რამდენი ხანს სუნდები? არ ვიცი, რა მას ეს ნუ ვთქვათ, იქ 35 დაგჭირდება. ხო და მე კი იმიტომ მინდოდა ის და პლუს კიდე შეიძლება გაბუებული იყო და მეორე დილით შეიძლება კიდე ჩამოისვლა. ვა. მე ესე ვფიქრობ, შენ როგორ ფიქრობ? ალბათ თუ ხო, შენი როგორც ან არა სწორედ ვიკეთებ, მაგრამ არ მინდა მე. მე ვნახე ტუტორიალი დანამუტ თმაზე 80% რო იქნება გაშრომილი და ის უნდა წავისვა პენკა და მე ეგ არ მიყვარს. ხო, არც მე არ მიყვარს. ანუ თმას ხო გავიშრობ 80%-ამდე. მთელ თავზე ძირებამდე აი ეგრე უნდა წავისვა პენკა. და მერე დავიწყო ამის დახვევა. მეთქვი არ მინდა იმ პენკის დასმა. ხო, მეც არ მიყვარს. ანუ მე პენკას თმას რო ვიწვევდი. ხო. იმაზე ვხმარობდი, შენ არა ეგეთი პენკის რო იყო მოდაში. ესენი რო არ მქონდეს. ხო და ეგ უნდა პენკა წაისვა ნებისმიერი ბრენდის და მერე დაიწყო და ვითომ დაფიქსირდება ეს და პლუს რო გააკეთებ კულულებს, უნდა შეისხა ფიქსატორი. ხო. ამდენამით რო წავისვი თმაზე, მეორე დღე მექნება გაძლებილი და დამძიმებული. მე არ მიყვარს, მე თვითონ რაღაცებს არ ვიცნებ თავზე რო იცოდე და ხუთი ბანკა რო აქვს და ესეთი ნაბიჯები რო არის. თმისთვისაც არაა კაი სულ პენკა და ის. მე ვფიქრობ ლოგიკურად არა. ეხლა და ხელი იქნება დამძიმებული. ხო. გაგიგია როდის ვისხავდით ჩვენ ადრე ლაქს ყოველ დაბანაზე. არა კაცო, თან მე ლაქს ვისხავდით მარტო გამოსვლებზე რაღაცა ის რო ქონდა ზეიმი ან რამე. არ გამახსენე. რატო? არ გახსოვს აი გაერთმები რა ესე იყო და ზემოთ ბლიოსტკები, ბლიოსტკები ლაკები რო იყო და როგორ გვიხაროდა. მე ეს. ხო და მე ბავშვობის მერე არც მუსი, არც ლაკი, მე არასდროს კულულებს ლაკით არ მიყვარს დაფიქსირება. გოგოები ხო იფიქსირებენ. აი ზედმეტი მანიპულაციები არ მიყვარს. თან მე ძალიან არ მიხდება ეგეთი. აი საშინელად არ მიხდება. ადრე ბავშვი რო ვიყავი. მაგინა და ერთი თავი ამით, ერთი თავი ამით. ერთი თავი, ორი თავი ამით. უი ერთი. დები რა. ერთი თავი ამით. ესე ნახე. ესე. მეცა ესე გავაკეთე. მე მართლა ეხლა რას ლაპარაკობ? კიდე კაი შენ დავაკვირდი. იცი? ისინი რო არიან? ერთი თავი. ისე გავაკეთოთ, ორი თავი რო გვაქვს. ხო იცი დები რო არიან სიამის. ორი თავი რო კი. აი ერთი თავი ამით ერთი. ერთი მხარე უნდა მეთქვა. მივხვდი ხო? ხო და ისა. ვნახოთ რა გამოვა. ვნახოთ. გინდა? კი. არა, ჯერ და ეს ოზი უნდა გაღადაო. ერთი მაინც, აი შენ აიღე ხელი ქალბატონო და ერთი დავინახო როგორ მოკიდე. მე ცოტა რეალი ძალიან ნახე როგორ კეთდება. აჰა, აი ნახე. და აი გაიმეორე, გიხვეწები პროსტა თუ ესეთი ნიჭიერი ხარ. ხა თუ გავაკეთე. მე რა, აი რამდენი ხანია მაგ ხო, იმ შავი პარასკევიდან? ხო. ჯერ ვერაფერი ისეთი. შენი რა გაქვს? ვერა, გოგო უნდა ნახო როგორ ვიკეთებ რა დღეში ვარ. აუ, ძალიან საყვარელი. ნახევარი ანიმეებში ხო ვარ, ანიმეებში ვარ ხოლმე. და აი გოგოები ხო სუფთად იხვევენ. აი დაიხვიე და მე მაჩვენე ერთი. ერთი მიხვდები მე რაზე ვამბობ, როგორ ვიხვევ მე. ტუტორი. მჰმ. იცი ეს? ეს ის არის? ოკეი, აი ნახე. ლელო. აი შეხედე ღერს როგორ იღებს. თუ შეიძლება მერე სხვა ჩართე. ერთი ვნახოთ როგორ დაიხვევს. ახლა არა აქ უკვე ხო, დახვევია. კაი, მიდი სხვა ჩართე. ხედავ როგორია? ანუ უკვე იმაზეა, იმას არ აჩვენებ. ლანა. ლანა, ეს არ გვინდა დანა უციგომ проводит. არა, ანა, ეს ისწორებს ერთი წუთი. რომელი იხვევს? თოგო ესენი ჩადე იმაში არ გაფიჭრე. ჭამე რა. არა, აღარ შემიძლია მართლა. გოგო როგორ ვნახო? გამიჭ. ყველა ისწორებს, მაინდა-მაინც. ო, вот, 10 минут. 10 минут. გადახვიე თუ გინდა ცოტა. ჯერ შო. შენ როგორც თქვი 80. Далее, меняя насадку, небольшими прядями делаю локоны от лица. Затем ნახე მაგას მე უნდა ისონია. ესეც ნახე უყურე. Красивые плавные локоны у меня ნახე როგორ получились. აჩვენებს. И держится у меня такая укладка на протяжении всего дня, без каких-либо дополнительных укладочных средств. Да, да, не рассказывай. უყურე, უყურე ნახე. არა, მე არ ნახებს არა, ნამატკას, ხო. იმიტომ რომ მაგ დროს იცი რა ხდება თავში? აი ესე გვაქვს ჰაერი ხო უბერავს? ხო. რაღაცა იქით მიბერავს. ხო, და სპეციალურად ნახე ამოჭრილია ეგენი სულ. კაია, კაი, აბა კაი, სხვა უყურე შემდეგი ნახე. ყველას ესია. ხედავ? Аккуратно их прочесываю. И вот такие красивые плавные ეს ხო არის, აი სუფთაზეა გოგოს, აი არა აქვს ესე. ხვდები ერთ ღერს არ აიღებს მეორეს, ანუ ამის თქმა მინდა, მე რატო არა მაქვს ესე? ჩვენც ამასაც ესე აქვს, თორე აჩვენებდა. კაი, კიდე მესამე შანსი მივცეთ, აღარ შემილია. ეს ჯერ ცივ, ანუ Here's how I give myself a bouncy blowout using the new Dyson Airwrap. Enough water in it to create. კაი, გაიშრო, დაივარსხე ეს ყველაფერი, გავიარეთ. გადავედით მთავარზე. I can now curl my hair in both directions with one გაიმეორე. barrel using this switch at the top of the barrel. I'm alternating the direction of my waves to give it a less uniform look. I'm repeating the same thing around my head on all three layers. ამასაც იგივე აქვს. Inch long barrel, and luckily it's compatible with the მივხვდი? previous Airwrap model. When I'm რატო? ანუ იმ მომენტს არ აჩვენებენ როგორ ახვევენ თმას. როგორ ახვევენ და прядь берет и она должна сама намотать. და სама არ აკეთებს რო ამბობ? ხო და მაგას ეხლა არ გაჩვენებს. ხო და რატო? ისიც შეიცვალა, ხო, შეიცვალა? არც ვიცი. კონტენტი როგორ? ხო, სხვანაირი კონტენტი გახდა. ანუ თქვენ სხვა ისევ ადამიანები ძველთა განმავლობაში. იცი რას დავაკვირდი? აი ძალიან საინტერესო თემაა ეგ. გავაკვირდი, რომ აი მაგალითად ადამიანები ხო გონი რომ მე მაგალითად მეგონა სულ რომ აი ვინც მიყურებს, ანუ ძალიან გვიყვარვარ მე და იმიტომ მიყურებს და არის ეგეთი ნაწილიც, მაგრამ იცი კიდე როგორი ნაწილია? მაგალითად, არა, ბევრი ნაწილია. ბევრი ნაწილია, ხო, აი ეგ არის. და აი ესეთი ნაწილი, მაგალითად, რომ დავიკელი, დაკლება რომ დავიწყე, ბევრი ადამიანი წავიდა. იმიტომ რომ თავის თავს შენთან აღარ აკეთებს ასოცირებას, ხვდები? აი შენ შეიცვალე რაღაცაში და ჩამოგშორდა. კი. მერე სხვა რაღაცაში შეიცვალე და მერე ის კატეგორია ჩამოგშორდა, ხვდები? ანუ შენ რო იცვლები ცხოვრებაში, რაღაცა კატეგორია მიდის, მაგრამ მერე ახალი მოდის, ანუ რაც შეიძინე, მერე ისეთები მოდიან, ხვდები? აი ეს და მე კიდე მეგონა რომ, ანუ თუ ჩემი ატიპი არ აქვს მნიშვნელობა ეხლა ამას შევიცვალო, ეგეთებიც მყავს, რაც ამას შევიცვალო, ჩემთან არიან. მაგრამ ეგეთები არიან ცოტა და დანარჩენი რაღაც აკეთებს შენთან ასე და მე რო დაიწყებ შეცვლას, აი სანამ ბოლომდე გახვალ, აი სულ გებრძვის და გეუბნება რომ აი ნუ აკეთებ, არ მომწონს, აღარ გააკეთებ, არ გებრძვის. ხო, ძალიან, არ მომწონს, არ მაინტერესებს, არ ხო, არა, არა, არა. აი გამოხატავს, რომ არ მაინტერესებს, არ მინდა, ნუ ამბობ, ნუ აკეთებ, მერე გიბიძებ, რომ აი მერე გააკეთებ და რაღაცა აი ეგ დავინახე. ხო, 1000 არია. ზოგი შეიძლება გიყურეს დროს ატარებს. აი უბრალოდ ანუ არც ნეგატივი აქვს, არც სიყვარული დიდი. თუ აღარ მინდა. იმდენი ვჭამე აღარ მიდის. წყალი ხო არ გინდა კიდე? წყალი. ამას დოქით უნდა მოუტანო. ეხლა და ისე სად შევაერთოთ? აი იქ შევაერთოთ. და იქით მევაშვიროთ კამერა. ოკეი. და ერთი აა დაიცადე სარკე. აქ იცი რა ხდება, ეს ვრცელი უკანა მაქვს. სარკე ეგ ეს იყოს. კამერა. ვანაში რომ წავიდეთ თეთრ ვანაში? წავიდეთ. ცოტა ეხავს. რატო ეხავს? რა ვანაში გადაღება? ვაიმე რას ლაპარაკობ? იქ ეხოც არის მგონი, თუ არა? რა მგონი რა ვიცი. რა? კაი იყოს ვანაში, შტეცელი და ხო კიდე დაინახო ერთი როგორ დავიდა, აქ რო დაიხვიო. აი ესე რომ ექნება ლომი იმის. ერთი დაიხვიე და მასწავლე შტო იარიდან. აუ რა ვერ უნდა გასწავლო შენ ყველა ვიდეო არა რატო არ გამომდის? ანუ ამ გოგოებს ეს აი რას ვამბობ იცი? აი მე უფოთი ავიღებ ხო. და ესე ჩამოუყვები, ხო? არაფერი არ მაქვს თავი ესე. ეს ხო ჰაერს უბერავს. და მანამ მე ვცდილობ ეს დავახვიო. დანარჩენი თავი ესეა. იქით უბერ. ხო, ხვდები, მივხვდი. ეხლა შესაძლოა ვიღადაო და როგორ გამოვდივარ? და თავი დაიმშვიდოს მეც რო ესეთი. ვანიდან როგორ გამოვდივარ იცი? იურგი არ შევაშინო. ეს ლომის პაპარი ვიდა აქ რო ხო იცი რომ მთის ქექმა მაქვს და ეს რო მოდი მარტო აი ამ შევდებ. შევდებ ხო რო არ აი ეს რო არ გამიხვიო. კი არაფერი იყოს ეს ყველაფერი. ესეც ცოდოა. ოი ხო გიორგის მოჩი ამაზე ხო ეგ რა საყვარელია როგორ შემოიკეტა იქ ჩუმა, ჩუმა.